სქესთან იდენტიფიკაცია. მე გოგო ვარ, მე ბიჭი ვარ. ესე ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის სწორედ ამ პერიოდში. თუმცა მანამდე შეიძლება ჰქონდეს მას მანერებიც, ვთქვათ, რაღაცა ესეთი უფრო ან იქით ან აქეთ, მაგრამ აი 3 წლიდან იწყებს უფრო ესეთი გამოდიფერენცირებას და სხვა შორის მე დაკვირვებული ვარ, გოგონებს ძალიან უყვართ კაბები ამ ასაკში, აი რომ რაღაც კაბა უნდა ეცვას და რაღაცა იგივე თამაში, რაღაც თოჯინით რაღაცა. ამ დროს რა თქმა უნდა დედა და მამა არიან მთავარი ადამიანები, ვიზეც აკეთებს სწორებას, ხო? კი. ბავშვი როგორი უნდა ქცევითი მოდელები როგორი უნდა იყოს ქალი, როგორც დედა, როგორი უნდა იყოს კაცი, როგორც მამა და ურთიერთობა მათ შორისაც ზუსტად ისეთი, როგორიც მათ აქვთ ერთმანეთში. და ხშირ შემთხვევაში ვინ ასწავლა, რო გვაქვს ეს კითხვა და სად ისწავლა? ალბათ ჩვენ ვასწავლეთ და ჩვენთან ისწავლა.